ვინფრიდ გეოქსებალდი, რომელმაც რომელიც თავად პირველად ინგლისურენოვანმა სამყარომ აღმოაჩინა, რომელსაც განსაკუთრებულ შეფასებას აძლევდა სუზან ზონტაკი, და რომელიც შემდეგ უკვე გერმანულმა, ეს იშვიათი შემთხვევა, ის უნიკალური შემთხვევა, როდესაც გერმანულმა კულტურამ საკუთარი ლიტერატურის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი გაცილებით გვიან წაიკითხა და გვიან აღმოაჩინა ბინემე სხვა. Практикуват мне смахсендеба германской литературы с историей аналогию схлоба. Аналоги. Винфрид Геоксебальди, რომელმაც უარი თქვა საკუთარ სახელზე. Винфриди, რადგან ეჩვენებოდა, რომ ეს ხომ მეტად ნაცისტური. ნაცისტური იმდენად, რამდენადაც საძველი გერმანული სახელი და როგორც ყველა სიბნელე, რომელიც პირველ რიგში მოდის საიმის ეროვნული დისკურსით, ეროვნული ფასეულობების დაცვის დისკურსით. Რომელსაც აუცილებლად მე მიაბავს მითოლოგიურ სიუჟეტს და როგორც ჩანს მითოლოგიურ სიუჟეტზე მიბმული, აი ეს ეროვნული დისკურსი ძალიან კარგად ყვებავს სიბრიყვის წარმართულ ღმერთს და მით უმეტეს თუ ამას რიხიც დაერთო, ასეთ შემთხვევაში ეს ღმერთი ღონიერდება, ეს სიბრიყვის ღმერთი ღონიერდება და უფრო მეტ ძალას იკრებს. ეს თხოვდა თავის მეგობრებს და ოჯახის წევრებს, რომ მისთვის მემართათ როგორც მაქსი. ასე რომ ჩამოვაპარაკოთ ახლა მაქსებალზე. ზებალდი 60-იანი წლებიდანვე გადავიდა ინგლისში საცხოვრებლად. და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საზოგადოების გერმანისტიკის განვითარებაში. ძალიან დიდ დროს უთმობდა თავის როგორც პედაგოგიურ მოღვაწეობას. თავდაპირველად ზებალდი ცნობილი იყო როგორც მებაღეცკი, იმიტომ რომ მან შეიძინა ინგლისელი პასტორის სახლი აღმოსავლეთ ინგლისში, გააშენა არაჩვეულებრივი ინგლისური ბაღი, მისი მეზობელი იყო მიხაილ ჰამბურგერი, ასე მისი მთარგმნელი, ვინც ყველა მისი ტექსტი თარგმნა ინგლისურად. მიხაილ ჰამბურგერი, რომელიც ვაშლის ახალი ჯიშების გამოყვანით იყო დაკავებული და ასე რომ ორივე ცნობილი იყვნენ მთელ აღმოსავლეთ ინგლისში როგორც დიდი მებაღეები. აი ვინ არის მაინც ესება, ძალიან უცნაურია და უნდა გავახსენოთ მთელი ლიტერატურული კონტექსტი მანამდელი. რადგან მე თვითონ ზებალდი წერდა, აი ზებალდის კითხვისას აუცილებლად გახსენდებათ უფრო ადალბერტ შტიფტერის მწერის მანერა, ბიდერმაიერის ეპოქის მწერალი. ესეთი ფრიზელი დამკვირვებელი, ყოველგვარი სამკაულების გარეშე ის მოგითხრობს ნელა, მონოტონურად და მოგითხრობს ძალიან სევდიან ამბებს. და მანამდე კი და აი ზებალდამდე კი 90-იან წლებამდე ომის შემდგომი გერმანული ლიტერატურა, რომელიც არის რადიკალურად განსხვავებული ინტონაციის მქონე, ეს არის ეგრეთ წოდებული ნანგრევების ლიტერატურა, ქალშლაგ ლიტერატურ, როგორც გერმანელები ეძახენ ასევე, ქალშლაგ ნიშნავს დღის გაკაფვას, დღის გარკვეული ნაწილის გაკაფვას, მოთავისუფლებას, მოცარიელებას, ანუ იმ იდეალური სიცარიელის შექმნას, სადაც უნდა შეიქმნას ახალი ენა, რის ენაშიც დადგნენ ომიდან დაბრუნებული გერმანელები, როდესაც ისინი აღმოჩნდნენ საკუთარი ცხოვრების, საკუთარი სახლებისა და საკუთარი ფასეულობების ნანგრევებთან. ენა, რომელსაც მოიხმარდა გერმანული ლიტერატურა, იყო სრულიად გამოუსედაგარი იმ გამოცდილების შემდეგ, რა გამოცდილებითაც ბრუნდებიან შემდეგ უკვე ისინი საკუთარ სამშობლოში. ამიტომ და ჰაინრიხ ბოელი, რომელიც ასევე აი ამ ლიტერატურის ნაწილი ეგრეთ წოდებული თვითმედით თუ არა ნანგრევების ლიტერატურის, წერდა რომ მოდი თუ გავიხსენოთ ჰომეროსი, რომელიც ტროას დანგრევის ამბავს წერდა და ჩვენც მისი ტროას დანგრევის ამბავს წერდა, ამიტომ თუ გაგვიკვირდება თუ ჩვენც ნანგრევების ლიტერატურას ვუწოდებენ, ჩვენ პირდაპირ ვაგრძელებთ მის ლიტერატურულ ტრადიციასო. I am აქვე აუცილებლად დაგჭირდება თუ ლაპარაკობთ ამ ნანგრევების ლიტერატურაზე, თუ ლაპარაკობთ ომის შემდგომ ლიტერატურაზე, თუ ლაპარაკობთ თუ უნდა დავინახოთ ეს განსხვავებული ინტონაცია, რითაც რადიკალურად გამოირჩევა ზებალდი მთელი ლიტერატურული კონტექსტიდან, მოგვიწევს აუცილებლად 47 ჯგუფი 47-ის გახსენებაც. ჯგუფი 47, რომელიც ეს არის ლიტერატურული შეხვედრები, ეს მას არ ჰქონდა არავითარი ორგანიზაციის სახე არასდროს. თავიდან და ვერნერ რიშტერი, სახელი აღარ მახსოვს, თუ გახსოვს ანა, ხო, არ აქვს მნიშვნელობა, რიშტერი, რომელიც ეს არის ძალიან საშუალო კლასის მწერალი, უბრალოდ დღეს ის აღარც არავის არ ახსოვს როგორც მწერალი,
და რომელსაც ჰქონდა არაჩვეულებრივი ორგანიზატორ ძალიან კარგი ორგანიზატორული უნარი, ჯერ კიდევ ტყვეთა ბანაკში ყოფნისას მათ დაარსეს ჟურნალი, მაგრამ ამ ჟურნალს უფრო მეტად ჰქონდა პოლიტიკური ამბიციები, ვინემ ლიტერატურული. შემდეგ უკვე ამ ჟურნალმა განაგრძო არსებობა მას შემდეგ, რაც მათ ისინი ჩამოვიდნენ გერმანიაში, ანუ გათავისუფლდნენ ტყვეთა ბანაკებიდან. ძალიან მკაცრად აკრიტიკებდნენ ამერიკელების პოლიტიკას, ამიტომ ამერიკელებმა გაზეთი აკრძალეს. ამის შემდეგ უკვე მან შეკრიბა 16 მწერალი, ერთ-ერთი თავისი მეგობრის სახლში, ერთ-ერთი ჟურნალისტის სახლში, და ეს ხო ძალიან სპონტანური შეხვედრა, არც კი იცოდნენ რა ფორმით გაგრძელდებოდა შემდეგ მათი არსებობა. შემდეგ მოიტანეს თავიანთი ტექსტები, ნაწერები, რომლებიც ამ ნაწერები ჩვენ ვაპარაკობთ სრულიად ახალგაზრდა მწერლებზე, მაშინ სრულიად ახალგაზრდა ავტორებზე, რომლებიც სრულებით არ იყვნენ ცნობილი, და უცებ ესე სპონტანურად გადაწყვიტეს, რომ ერთმანეთისთვის დაეკითხათ ტექსტები და შემდეგ ერთმანეთი გაეკრიტიკებინათ, და ასე შემდეგ, და ეს უკვე გადაექცე რიტუალად, და ძალიან საინტერესო რიტუალი ჰქონდათ. რიხტერის გვერდით იდგა სკამი. სკამზე უნდა დამშდარიყო ის ავტორი, რომელიც იმ საღამოს კითხულობდა თავის ტექსტს და ამას ელექტრონულ სკამს ეძახდნენ, რადგან კრიტიკის დროს ავტორს არ ჰქონდა უფლება თავი ემართლებინა, გაეცვა კითხვაზე პასუხი, ან რაიმე რემარკა, მას არ ჰქონდა არანაირი უფლებები. და მე იხსენებს რანიცკი, რომ რამდენიმე ავტორი, რომელიც მოვიდა ასეთ შეხვედრისას, ვერ გაუძლეს აი ძალიან კაცს კრიტიკას და ისინი აღარც გამოჩენილან, საერთოდ დაიკარგნენ და საერთოდ წავიდნენ ლიტერატურიდანო. პირველი ტექსტი, რომელიც აი ამ შეხვედრისას წაიკითხეს, ეს იყო ბოლტიტრიხ შნურე, ძალიან საინტერესო მოთხრობა, და სპექტრების დაგრძელდა დასაფლავება, მე უფრო დასაფლავებას ვარჩევდი, ძალიან საინტერესო სიუჟეტით. კარზე ისმის კაკუნი, ვიღაც ხელოსანის სახლში წყვეტს, რაღაც სადურგლო საქმეს აკეთებს, უცებ წყვეტს საქმეს, აღებს კარს და ფოსტალიონს მოაქვს ბარათი, წერილი. წერილს ადის საკნევლის სუნი, კონვერტში დევს ბარათი, წერილი, შემდეგი შინაარსის. არავის უყვარდა, არავის ზულდა, ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ, რომელსაც ზეციური მოთმინებით იტანდა, გარდაიცვალა ღმერთი. არავის არ იცნო სახელი, ღმერთი ვინ არის. არავის არ ეცნო სახელი, არ ეცნო ყველაზე მეტად ვიღაცას რაღაც ეჭვები აქვს, ვიღაცები იხსენებენ ვინ არის ეს ღმერთი, ყველაზე მეტად ვისაც არ ეცნო ეს ღმერთი, ეს იყო მღვდელი. ამიტომ დასაფლავებაზეც ჰატუმას მოგროვდა რამდენიმე ადამიანი, ერთი მეძავი იყო, ერთი ომიდან ახლა დაბრუნებული ხეიბარი ჯარისკაცი, ანუ ყოფილი ჯარისკაცი, მღვდელიც იქ იყო. ეხლა ესინი ერთმანეთში ლაპარაკობენ, მოდის წვიმა, არის ძალიან უსახური, არავის არ ახსოვს ის ღმერთი, რომელსაც გწავალ, და იშლებიან, ასე მთავრდება ეს. მოკლედ ეს იყო პირველი მოთხრობა, რომელიც ეს იყო პირველი ტექსტი, რომელიც წაიკითხეს ამ შეკრებისას. აი აქ ენა უნდა ყოფილიყო, როგორც თვითონ წერდნენ, ენა უნდა ყოფილიყო თავისუფალი, მათქონა საშინელი კომი, იმიტომ რომ გააზრება საკუთარი თავისა და ფუნქციისა და ამის ენობრივი აღწერა, ეს იყო ყველაზე მძიმე პასუხისმგებლობა და ამოცანა, რომელიც მათ წინაშე იდგა. ამიტომ როგორც თვითონ წერდნენ, ეს უნდა ყოფილიყო იდეალური სიცარიელე და ამ იდეალურ სიცარიელეში უნდა დაებადათ სრულიად ახალი ენა. აი მაგალითად, ასეთ შეკრებაზე, აი 57 შეკრებაზე იყო პაუცელანი და სწორედ იქ წაიკითხა თავისი სიკვდილის ფუგა, რომელიც ვერ აიტანეს და იხსენებდნენ კიდეც, რომ ისე კითხულობდა, გეგონება რაბინი კითხულობდა ლოცვებს ეკლესიაშიო და რაღაცა გებელს გავდა თავისი პათეტიკითო. ცხადია, იმის შემდეგ პაუცელანი აღარც გამოჩენილა. ინგებორგ ბახმანი არა ერთხელ, შემდეგაც ბევრჯერ მისულა და მის ამ ჯგუფმა დაარსა კიდევაც თავისი ლიტერატურული პრემია, ეს პრემია მიიღო. ეს პრემია პირველ რიგში მიზნად ისახავდა გარკვეულ ფულად დახმარებას ომის შემდეგ ძალიან ხელმოკლე მწერლებისა,
ეს პრემია მიიღო ილზე აიხინგერმა, მიიღო ჰაინდრ ბულმა წაიკითხა თავისი პირველი ტექსტი აქ, მაშინ შავი ცხრები, ესეც არაჩვეულებრივი მოთხრობაა სხვათა შორის. გვინტერ გრასის თუნუქის დოლი, ხო, თომელ, ხო, ასევე რამოდენიმე თავი აქ წაიკითხა და მიიღო კიდევაც პრემია. და მე ძალიან საინტერესო და როგორც გითხარით კატეგორიულად თავდაპირველად საერთოდ არ ჩემდა არანაირი პროფესიონალი კრიტიკოსი, არც უშვებდნენ ამ შეკრებებზე. შემდეგ უკვე გამოჩნდნენ პროფესიონალი კრიტიკოსები, რანიცკი და სხვები. და რანიცკი იხსენებს შემდეგ, რომ ძალიან არაერთგვაროვანი იყო ზოგადად დამოკიდებულება ამ ჯგუფის მიმართ. პეტერ ჰანდკე თვლიდა, რომ ეს იყო საბაზრო ცირკი, რასაც ისინი მართავდნენ. თვითონ თომას მანმა შეაფასა როგორც ფიდელჰაუთ, ანუ ძალიან დაბიური. თვითონ მიაჩნდათ რომ მათ გერმანულ ლიტერატურა გადააჩინეს ბევრი ცუდი ტექსტისგან, იმიტომ რომ იქ ისეთ ასე ვთქვათ მუშტრას გადიოდა ტექსტები, რომ ზოგი კარგავდა კიდევაც ზოგადად ხალისა და სურვილს შემდგომ ლიტერატურის გაგრძელებისა. და აი საინტერესო კი ისენია, ბოლო შეხვედრა, რომელიც მათ უნდა ქონოდათ, ეს იყო 60-იანი წლები და ეს ბოლო შეხვედრა უნდა გამართულიყო პრაღაში, პრაღის ცნობილი მოვლენების შემდეგ, 68 წელს უსტად, სწორედ. ცხადია ეს უკვე აღარ მოხდა და ისე დაიშალა, რომ ოფიციალურად არც გამოუცხადებით, ისევე როგორც ოფიციალურად არ გამოცხადებულა მათი, ასე ვთქვათ, დაარსების თარიღი, არც დაარსებულან, ეს იყო სპონტანური არა, ერთი კაცის, აი რიხტერის ნებით გადაწყვეტილი და შერჩეული მწერლები. ფოტოგრაფებს არ ქონდათ არასდროს დასწრების უფლება, ფოტოების გადაღების უფლება ქონდა მხოლოდ რიხტერის ცოლს. და როგორც მე რანიცკი იხსენებდა, რომ აი შემდეგ ეს დიდი ავტორებიო, რომლებიც გვინტერ გრასი, ჰანი ბელი, ორივე ნობელიანტი, ისემორჩილებოდნენ მის ყველანებას, როგორც პატარა ბავშვებიო. ერთხელ შუა კითხვის დროს, აი ლეზუნგის დროს, თქვა, რომ კარგით, ეხლა მოვრჩეთო კითხვასო და რატომაც ჩათვალეს, რომ ეხლა შესვენება ცხადდება და წამოდნენ უფეხსთან მკაცრად, გამოაცხადა, რომ მე არ მითხოვს, რომ ეხლა შესვენება უნდა იყოს და ისე პატარა დათუხსული ბავშვებები დასხდნენო. და ინგებორგ ბახმანის პირველი ლექსი, რომელიც წაიკითხა, რანიც კი ხსენებს, ეს იყო ძალიან ცუდი ლექსიო. ძალიან ცუდი ლექსიო და რეაქცია საერთოდ არ იყო დარბაზში. რიხტერი მიხვდა, რომ რიხტერი კარგი შემფასებელიც არ იყო ლიტერატურის, რაღაც უცნაური ინსტინქტი ჰქონდა, რაღაც გამოეცნო კარგი და ცუდი, თორე რაციონალურად, ინტელექტუალურად სრულებით არ ესმოდა, ჰქონდა ცუდი განათლება, როგორც აღწერს თვითონ ეს რანიცკი, მშობლებს არასოდეს დაბალი ფენებიდან არ მიუღია განათლება, მართლაც არც არავის არ ახსოვს მისი წიგნები, მაგრამ სამაგეროდ შემორჩა გერმანულ ლიტერატურას ძალიან მნიშვნელოვანი სახელით, ხო, ამ ჯგუფის სახელით, რომელიც ძალიან გავლენიანი იყო და რომელიც იმ პერიოდში განსაზღვრავდა სწორედ ლიტერატურულ ტენდენციებს გერმანიაში. და შუა კითხვის დროს და შევატყეთო, რომ ძალიან შეეშინდა რიხტერს, რომ იქნებოდა დაუნდობელი კრიტიკა ინგებორგ ბახმანი ძალიან მგრძნობიარე და ასე ვთქვათ ტერლესლის ადგილად ძალიან მგრძნობიარე ადამიანი იყო, გაუფრთხილდა და კატეგორიულად გამოცხადა, დღეს აღარ იქნება განხილვა, დღეს კრიტიკა არ იქნება ამ ტექსტის, იმიტომ რომ კარგად გრძნობდა რა შეიძლება და მოყოლოდა ამ ლექსის კრიტიკას. აი ესეთი არის მოკლედ ზებალდამდე ლიტერატურული კონტექსტი, ლიტერატურული კონიუნქტურა და ასე შემდეგ. და უცებ ჩდება ზებალდი, რომელიც სრულებით სხვაგვარად იწყებს წერას, რომელიც იმდენად განსხვავებულია, რომ შესაძლოა ესეც კი გახდა მიზეზი, რომ ძალიან გვიან წაიკითხეს გერმანელებმა, ძალიან გვიან აღმოაჩინეს. მე წელს ძალიან უცნაური იყო, რომ წელს შემხვდა გავიცანი ორი ადამიანი, რომელიც პირადად იცნობდა ზებალდს, და ეს იყო ისეთი უცნაური აღმოჩენა, ერთი ინგლისელი და ერთი ჩეხი, ერთი ინგლისელი გერმანისტი, რომელიც იყო 11 დასნაკები მისი მეზობელი და ყვებოდა და კარგად მახსოვს, როცა ახასიათებდა ზებალდს, ზებალდს აი ზუსტად ისე დაახასიათებს, რომ ის იყო ნამდვილი ინგლისელი ჯენტლმენი.
და ადრე და ჩვენ ყოველ თვეში ორჯერ ასე ვთქვათ ჩაიზე ყოველთვის ხვდებოდით 5 o'clock ჩაიზე ყოველთვის ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთსა და ჩვენ ჩემი კოლეგა იხსენებდა რომ ჩემი შვილი მაშინ რომელიც ახლა უკვე დასრულდა ადამიანია 4 წლის იყო და ყოველთვის მომყავდა ხოლმე იმიტომ რომ სახში მარტო ვერ ტოვებდიოდა ერთი პერიოდიო ჩემ შვილს ოქონდა ესეთი ფაზა ბავშვებს აქვთ ხოლმე ძალიან უცნაური ოდონ უცნაური ფაზები უცებ რატომ ჭკვია ესეთი აბსოლუტურად ჭკვიანური სახე დაშდებოდა და ყველაფერს გაშიშვდებოდა და იჭდებოდა იჭდა სტუმრადაც გაიხდიდა თანსასულს და იჭდა ვიტყვი არაფერი აი ესე რომ მივედითო ჩაის დასალებათო და ჩვენ და უცებ გაშიშვდა და დაჭდაო აბსოლუტურად შეშვა სებალმა არც კი შეიმჩნია და ბოლომდე მას ექცეოდა როგორც დასულს ჯენტლმენსო და მეორე ესე ჩეხი არა ჩვეულებრივ გემ რობერტ ბალზერის გენიალური მთარგმნელი როგორც ამბობენ მე მთარგმნელი შემოწმოს არანაირ საშუალება არ გქონდა ხო მაგრამ არა ჩვეულებრივი კაცი ჩემი მეგობარი მართლა არა ჩვეულებრივი ადამიანი ისე ხსენებდა რომ რამოდენიმე თვით ადრე სიკვდილამდე რამოდენიმე თვით ადრე პრაღაში ერთ-ერთ ლიტერატურული შეხვედრის დროს უნივერსიტეტში პრაღის უნივერსიტეტში ჰერტა მიულერი და ზებალდი ისკენ და ჰერტა მიულერი იყო ძალიან აქტიური მთელი საღამოზე პერსონაპარკობდა და ზებალდი რომელიც უბრალოდ ჩემ წინ იშტო არ მთელი ამქმის მანძილზე და შეხვედრა გრძელდებოდა თითქოს ხმა არ ამოუღია და ქონდა ძალიან დიდი მელანქოლია ძალიან დიდი სევდა და ზუსტად აი ამ შეხვედრიდან რამოდენიმე თვეში გარდაიცვალა მაგრამ გარდაიცვალა ავარიით მაგრამ უფრო სწორად გულის მაგრამ არა ავარია მოხდა მას შემდეგ როცა ის საჭესთან იჯდა და გულის შეტევით გარდაიცვალა და ამ შემდეგ მოხდა ავარია ანუ ის მოკლა მელანქოლია და დაარმა თვითონაც წერდა კიდევაც რომ ლიტერატურული ტექსტები იქნება მანამ ის დაიწერება ანუ მანამ ცხოვრების ბნელ ღამის გზებზე დადიხა მანამ ცხოვრების ბნელ გზებზე დადიხა და სიკვდილთან მე ბევრად უფრო მეტი რა მაახლოებს და ბევრად უფრო მეტი სიახლოვე მაქვს მიცვალებულებთან ვიდრე ცოცხლებთანო და აი უცნაური გაუცხოება ქონდა გერმანიასთან. ერთის მხრივ გაუმუდმივი ტოლვა, უფრო სწორად გერმანიას აღწევდა და ხედავდა როგორც ემიგრანტი. ეს არ არის ემიგრაცია, ეს არ არის ისე ერთის მხრივ ემიგრაცია, რაც მის პერსონაჟებს არის. არავის არ გაუძევებია, ხო, მას მისთვის არავის არ წაურთმევია გერმანია. მაგრამ და ძალიან გახსენებს ეს სწორედ ჰანა არენტის შტაბეშტილებას თუ პირველ უცნაურ შტაბეშტილებას მას დიდი ხნის შემდეგ დაბრუნდა ამერიკიდან გერმანიაში ისაც ხორგოთ აღარ დაბრუნებულა გერმანიაში ისევე როგორც თელმა თაობამ დაკარგა მაშინ გერმანია და აღარავინ აღარ დაბრუნდა პრინციპში აღარ ძალიან არავინ აღარ დაბრუნებულა თომას მანი ეცადა ცოტა ხანი დარჩა გადა დაბრუნდა ისევ შვეიცარიაში, ნუ ევროპაში დარჩა. დანჩენი ბერც არავინ აღარ დაბრუნებულა გერმანიაში და ჰანა არენტი წერდა რა უცნაურია. ჩავდი გერმანიაში რო ჩამოვედიო, ქუჩებში რო დავდიოდი, ეს ადამიანები ისევ გერმანულად ლაპარაკობენო. საშინელი და ზებაც ქონდა აი ამ ტიპის გაუცხოება და წერდა რომ აი მისათვის რომ არ გავწუთო შინაგანი კავშირი ამ ქვეყანასთან. თან ქონდა ერთის ტოლვა. ო ეს მისი ქვეყანაა და რაღაც უცნაური აუცხობა. იმისათვის რომ არ გავწუთო ეს კონტაქტი კავშირი ჩემ ქვეყანასთან, ამიტომ გერმანულად უნდა წერო. ეს რა შემომჩა რაღაც საყრდენად ჩემ ქვეყანასთან საყრდენათო. აი ესე ბალდი აი ხა მე მგონი ჯობი ერთი და აი ყველაზე აუსტერლიცის ნებისმიერი თემა უტრიალებს. ნებისმიერი მისი ნებისმიერი ტექსტი იქნება ეს ესეისტი. სხვადასხვა ძალიან ბწკინვალე ესეისტი. წინმალე ესეისტი და ყველას ურჩევდი რომ წაიკითხოს. აი სათაურებიც აი ესე სათაურებიც კი მეტყოლებს იმაზე, რაზეც ახლა ვილაპარაკეთ. უბედურება და მისი აღწერა და ასე შემდეგ და ასე მელანქოლია. ეს ადამიანი შეჭამა მელანქოლიამ. რაღაც უცნაურმა პასუხისმგებლობამ, რაც ხოთეშორის მე რამოდენიმე არ ვიცი, ან ალბათ დამეთანხმები. მე მინახავს ეს პასუხისმგებლობა შემდეგ თაობებში გერმანელებში. ეს პასუხისმგებლობა, რომლისაგან ისინი ვეღარ გათავისუფლდნენ. ცხადია ეს თაობებს. აი ეხლა ხან მეუბნებოდა სწორედ გერმანიაში ერთი ჩემი მეგობარი, რომელიც არის ძალიან დიდი მთარგმნელი ფრანგული ენიდან, რომელიც ჩვენი თაობაა. ხო, რომელიც არ არის ომის მონაწილე, ანუ შემდეგი თაობაა. ანუ ომის მონაწილე მშობლების შვილია. დასავლეთ გერმანიაში გასწრდილი. რომ ძალიან ცნაურია
ეხლა ხანხა გავიმართე თუ აი ეხლა ხანხა შეგძელი თუ ძალიან დიდი ხნის შემდეგ ცოტა თავი აგვეწია, იმიტომ რომ წარმოიდგინე ჩვენ მიზრდებოდით მუდმივად აი ასე, შენ ხარ დამნაშავე ერიშვილი. და აღარ ვიცოდი ამ ჩემ გერმანელობისთვის სად მიმეჩინა ადგილი, რა გამეკეთებინა. მართლა აღარ ვიცოდი როგორ უნდა მოქცეულიყავი. როცა მივდიოდით სადმე სუმცხვენოდა რომ გერმანული ვიყა, გერმანულად რომ ვიწყებდი თუ ლაპარაკს, მაქსიმუმ ცოტა ხმა დაბლა ლაპარაკობდით, რომ ვინმე რომ არ გაეგოთ, როცა დან სხვა ევროპაში როდესაც სხვა, ეს ხო ძალიან სერიოზული პრობლემა და დაახლოებით ამიტომ ამბობ რომ ეს მოვლენა მე შემხვდრია გერმანელებში, რასაც ახლა ზებალთან ვაპარაკობთ, როცა მისი ყველა თემა უტრიალებს მეხსიერების მნიშვნელობას და მეხსიერების ფუნქციას. მთელი მისი ტექსტები ეს არის, მეხსიერების მნიშვნელობა. და წერდა რომ და რა უცნაური, ძალიან უცნაური საკუთურია, ალბათ რაღაც უნდა დაუჯეროთ რაღაც ებალდე ამბობდა, თუმცა მე ცოტა სხვანაირი გამოცდილება მაქვს და უფრო გერმანელებთან ურთიერთობისა და ამ თემებზე გვილაპარაკი ხშირად არაცხადია, მაგრამ გვილაპარაკი ამ თემებზე. ზებალდი წერდა რომ ხშირად არც კი მინდა რომ ჩავიდე გერმანიაში, იმიტომ რომ სკლეროზულია გერმანია, არაფერი არ ახსოვს. ზამთრა იქ შეხვდებით მხოლოდ მეხსიერების ადგილებს, ობელისკებს და შეხვდებით მუზეუმებს, მაგრამ ახსად არ ხდება მისი აი რასაც ქვია კონფრონტაცია წარსულთან. ალბათ უნდა დაუჯეროთ, არ ვიცი, მე ნამდვილად სხვა გამოცდილება მაქვს. სხვა გამოცდილება მაქვს და ბევრჯერ გამიგი, მაგრამ თუმცა იქვე ასევე აკრიტიკებდა გერმანულ ლიტერატურას იმის გამო, რომ ის იმ დუმილის გამო, რომელსაც ის იჩენდა, იმ დუმილის გამო, როდესაც ის არაფერს არ წერდა საჰაერო ომზე, როცა მთელი გერმანია განადგურდა. და აი მისი ერთ-ერთი პერსონაჟი მე ძალიან მიყვარს, ეს შემი ერთ-ერთი საყვარელი მოთხრობა აი ამ წიგნიდან, ემიგრანტებიდან. მისი ერთ-ერთი პერსონაჟი იმის გამო, რომ მას აღარ შეუძლია მეხსიერებასთან ერთად, მოგონებებთან ერთად ცხოვრება და თანხმდება ნებაყოფლობით ელექტროშოკი ჩაიტაროს, ელექტროშოკის მკურნალობა, რომელიც არის ძალიან რთული მკურნალობა, იმის გამო, რომ დაკარგოს მეხსიერება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დრამატული ადგილი ამ ტექსში. მე არ შეგაწყდით თავს, ძალიან მოკლე ნაწილს წავიკითხავ, ამ ნაწილს წავიკითხავ. ეს ის ადგილი, როდესაც ეს ამბროსი ადელვარტი, ანუ ეს პროტაგონისტი, ვინც ახლა ვახსენეთ, საკუთარი ფეხით მედის ფსიქიატრიულ კლინიკაში. ის უცხოელი ადამიანია. მედის ფსიქიატრიულ კლინიკაში ერთ-ერთი მოთხოვნით რომ ჩავდა, მოთხოვნით და სწორედ აი ამ ადგილს ვკითხულობ ახლა, სადაც მისი ექიმი შემდეგ ყვება ამბროსი ადელვარტის ბოლო დღეებს. ამბროსი ადელვარტი აქ ნათესავებმა კი არ მოიყვანეს, თავისი ნებით მოვიდა სამკურნალოდ. ვერ გეტყვით რომ გადაადგმევინა ეს ნაბიჯი, რადგან საკუთარ თავზე არასდროს არაფერს ყვებოდა. ფანშტოკის დიაგნოზის თანახმად მას მძიმე მელანქოლია და მასთან დაკავშირებული კატატონიური სტუპორი ჰქონდა. თუმცა ეს დიაგნოზი ერთგვარად ეწინააღმდეგებოდა იმ ფაქტს, რომ ამბროსი არავლენდა ამ მდგომარეობისათვის დამახასიათებელი ნიშნებს. ეს პირველ რიგში საკუთარი თავის მოულეობაში გამოიხატებოდა. პირიქით თავის გარ არ უკაცრავთ დამახასიათებელ ნიშნებს. ეს პირველ რიგში საკუთარი თავის მოულეობაში გამოიხატებოდა. პირიქით თავის გარეგნობას განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდა. სამბორტიანი კოსტიუმისა და უზადო ბაფთის გარეშე არ მახსოვს. მიუხედავად ამისა, მაშინაც კი, როცა უბრალოდ ფანჯარასთან იდგა და გარეთ იყურებოდა, ისეთ შთაბეჭდილებას ტოვებდა, რომ უმგეშოდ იტანჯებოდა. არ მახსენდება, რომ მოდესმე მენახოს ადამიანი, რომელიც ბიზად ქვენივით მძიმე მელანქოლიით ყოფილიყო შეპყრობილი. ყოველი, თუნდაც უმნიშვნელოდ ნათქვამი, სიტყვით, ჯესტი და ჰაბიტუსით, თითქოს ითხოვდა მარტო დამტოვეთო. საუს მას საძილს და ვახშემს თავაზიანობის გამო, რომელიც ამ მძიმე მდგომარეობაშიც კი შეინარჩუნა, არაცდენდა. მაგრამ რასაც ჭამდა, ისე ცოტა იყო, როგორც მიცვალებული სულის მოსახსენებლად საფლავზე სიმბოლურად გატანილი საჭმელია ხოლმე. ყურადღებას ის იქცევდა, რომ შოკურთერაპიას ნებაყოფლობით დასთანხმდა და მის დაწყებას სულ მოუთქმელად ელოდა. ახლა რომ ვიხსენებ 50-იანი წლების დასაწყისში მკურნალობის ეს მეთოდი ნამდვილ წამებას ან მოწამეობრივ აღსასრულს უტოლდებოდა. თუ დანარჩენი პაციენტები ხშირად ძალით მიჰყავდათ ოთახში, სადაც ეს ხელსაწყო იდგა, ამბროსი დათმულ დროს უკვე კართან ნიშნა ტაბურეტზე, თავი კედელზე მიეყრდნო და თვალდახუჭული თავის რიგს ელოდებოდა.
დოქტორი აბრამსკი დამთანხმდა თხოვნაზე უფრო დაწვრილებით მოეყოლა ამ მეთოდის შესახებ და მიანბო. ფსიქიატრიული კარიერის დასაწყისში ვფიქრობდი, რომ ელექტროშოკური თერაპია ჰუმანური და ეფექტური მეთოდი იყო. ფანშტოკი თავისი პრაქტიკიდან თვალსაჩინო დაღმწერდა ხოლმე ამ მეთოდს და უნივერსიტეტში წასვლის სწავლის დროსაც გვიხსნიდნენ წინათ ინსულინის ინექცია პაციენტში ფსევდოეპილეფსიურ შეტევებს იწვევდა და სახეგალურჯებულებს საშინელი კუნჩხვა ეწყებოდათ, რომელიც ერთწუთს გრძელდებოდა და თან ყველაფერთან ერთად ეს სახის დეფორმაციასაც იწვევსო. ამ მეთოდთან შედარებით შოკური რაღაცა გადავხდი. ამ მეთოდთან შედარებით შოკური თერაპიის დანერგვა თავისთავად დიდ პროგრესად ითვლებოდა, რადგან დოზა ზუსტად იყო განსაზღვრული და მწვავე რეაქციის შემთხვევაში პროცედურის შეწყვეტაც შესაძლებელი იყო. ჩვენი მოსაზრებით ამ მეთოდს ისიც ხდიდა ლეგიტიმუს, რომ 50-იანი წლების დასაწყისში ნარკოზი და კუნთების მოსადუნებელი საშუალებები ისეთი მძიმე გვერდით მოვლენების თავიდან ნაცილების საშუალებას იძლეოდა, როგორებიც იყო მხრისა და ყბის ლუქსაცია, კბილების ჩამტვრევა და ძვლის სხვა სახის მოტეხილობა. ამასობაში შოკური თერაპიის მეთოდები გაუმჯობესდა და ფანშტოკმაც გადაწყვიტა დაენერგა ეგრეთ წოდებული ბლოკის მეთოდი და ჩემი სამწუხაროდ ასო ენერგიული პროტესტის მისთვის დამახასიათებელი ქედმაღლობით უარყო. ეს მეთოდი რამდენიმე დღის შუალედით 100 მეტი შოკური პროცედურის ჩატარებას გულისხმობდა. ის, რაც ზემოთ მოგახსენეთ, ამბროსის შემოსვლამდე 9 წლით ადრე ხდებოდა. ცხადია, მკურნალობის სიხშირე დოკუმენტაციის რიგიანად წარმოებისა და თერაპიული პროცესის მეცნიერული შეფასების საშუალებას არ იძლეოდა. გარდა ამისა, მთელი მასალა, ანამნეზები, ავადმყოფობის ისტორიები და ბიულეტინები, რომლებსაც ფანშტოკი ისედაც უგულისყუროდ ეკიდებოდა, დროთა განმავლობაში ალბათ თაგვებმა დაღღნეს. საგიჟეთის გაუქმების შემდეგ ისინი შენობას დაეპატრონენ და წარმოდგენილი სისწრაფით გამრავდნენ. წყნარ უქარო ღამაში გაუმშრალი ხის შენობაში გამუდმებული ფაჩუნი და შრიალი მესმის. ზოგჯერ, როცა ხეებს შორის ავსე მთვარე ამოსურდება, ასე მგონია პათეტიკური სიმღერას ვისმენ, რომელიც ათასობით ბაწაწინაყელიდან ამოდის. ჩემი იმედი თაგვებს, კილებსა და ხის სხვა ჭიებს უკავშირდება. შენობა ისედაც ნანგრევის პირასაა და ადრე თუ ქვიან ეს ჭიები ბოლოს მოუღებენ. ამ დანგრევასთან დაკავშირებით მუდმივად ერთსა და იმავე სიზმრს ვნახულობ, თქვა დოქტორმა აბრამსკიმ და მარცხენა ხელის კუზეთ დაიხედა. მე სიზმრებმა თითქოს სანატორიუმის შემაღლებულ ადგილას დგას. ყველაფერს ერთდროულად ვხედავ, შენობას მთლიანობაში და მიცალკეულ დეტალებს. ვიცი, რომ კონსტრუქცია, ნივნივები, კარის ჩარჩოები და პანელები, იატაკის ფიცრები და კიბეები, მოაჯირები და ბალუსტრადები, ჩარჩოები და კარნიზები, ყველაფერი, რაც ზედაპირის ქვეშაა, გამოყრუტნულია და ჩემს თვალწინ შენობა ძალიან ნელა ინგრევა. მერე ცაში დიდი მოყუთალო ღრუბელივით მტვრის კორიანტელი ადის, რომელიც იფანტება და ყოფილი სანატორიუმის ადგილზე ერთ მუჭა ყვავილის მტვრის მსგავსი წვრილი ნახერხის მეტი აღარაფერი რჩება. დოქტორმა აბრამსკიმ ხმასთანათან დაუწია და ისე მელაპარაკებოდა. მერე კი ამ სანახაობის შემდეგ, რომელიც მის წარმოსახვაში კიდევ ერთხელ გათამაშდა, კვლავ რეალობას დაუბრუნდა. ფანშტოკმა განაგრძო მან ფსიქიატრიული განათლება ლემბერგის კლინიკაში მიიღო უშუალოდ პირველი მსოფლიო ომის წინ. იმ დროს, როცა ფსიქიატრის კომპეტენცია პირველ რიგში პატიმართა მოთოკვა და დაშოშმინება იყო. ამიტომ ფანშტოკი თავიდანვე პაციენტის დათრკუნვას და ემოციისგან დაცლას, ან სულ დადუმებას თერაპიულ წარმატებად მიიჩნევდა. შესაბამისად, ის ამბროსის მორჩილებასაც, რომელიც მსგავსიც არასდროს ენახა და რომელსაც კვირებისა და თვეების მანძილზე შოკური თერაპიის კურსი უტარდებოდა, ახალი მეთოდის შედეგად თვლიდა. თუმცა სინამდვილეში მისი მორჩილება, როგორც თანდათან ხვდებოდი, ერთადერთი დაუოკებელი სურვილი დაიხსნებოდა. წარსულზე მოგონებები მეხსიერებიდან ამოეძირკვა. აი, ამით მინდა დავამთავრო. ძალიან ხეობლად კი დავამთავრე.